12 ლარიანი კუპიურების შესაძლო მიმოქცევიდან ამოიღონ. ფინანსისტები ეროვნული ბანკის პრეზიდენტის იმპიჩმენტს მოითხოვენ. 2012 წელს დაბეჭდილ ფულად ბანკნოტებს დამცავი მექანიზმი არ აქვს. მოხმარებიდან მალევე კი იმდენად ცდება, რომ ყალბ კუპიურებს ემსგავსება. ფერი, ხარისხი, ქაღალდის ფაქტურა, დარღვეულია ყველა სტანდარტი და პარამეტრი. დაბალი ხარისხის გამო მიმოქცევაში ადვილად ხვდება ფალსიფიცირებული ბანკნოტებიც, რაც ფულად მიმოქცევით სისტემას საფრთხეს უქმნის. დაბეჭდვის დროს დაშვებულ ხარვეზებზე პასუხისმგებლობას გიორგი ქადაგიძე საკისრებენ. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი კი პრეტენზიებს არ იღებს. ბექა ბარამიძე დეტალებით. მისი ალბათობა საკმაოდ დიდია. საბედნიეროდ დღეს მცირე რაოდენობით რეალებს ლარის ბანკნოტები, ყალბები. ფულადი ნიშნების ექსპერტი საფინანსო ბაზარზე ყალბი ფულის ზრდის საფრთხეს ხედავს. საქმე ეხება 2012 წელს გამოშვებული 10 და 200 ლარიანი კუპიურების ერთობლიობას, რომელიც ქაღალდის ფაქტურით, ფერთატონით, სვეთის ხარისხითა და სხვა დამცავი ნიშნებით 2008 წლის ანალოგებისგან თვალსაჩინოდ განსხვავდება. ამ კუპიურების მიმოქცევაში დარჩენის შემთხვევაში ექსპერტი ინფლაციური პროცესების განვითარებასაც ვარაუდობს. ფულის მასის დასთან ერთად ყალბი ფული ყოველთვის მატულობს. ყალბი ფული არის ამერიკაშიც, ევროპაშიც, ეს უბრალოდ ტაბუდადებული თემა იყო 9 წლის განმავლობაში ნაციონალური მოძრაობის მიერ და ეროვნული მისი ფილიალის, ეროვნული ბანკის მიერ, რომელიც ასევე ყოფილი პროკურატურის ფილიალია, რომ ამ თემაზე არ შეიძლება საუბარი, არ გავაფრთხილოთ მოსახლეობა, არ გავაფრთხილოთ თუნდაც იმხურდა ფულზე. მე თქვენ გაჩვენეთ 51-ეთრიანები, ლარიანი, ორიანი, ეს თავისუფლად მიმოიქცევა. მამუკახუციშვილის მტკიცებით ფულის ხარისხთან დაკავშირებით პრობლემები მაღაზიებსა და ბანკებსაც აქვთ. პრეტენზიები ისმის სავალუტო გადამცველ პუნქტებშიც. კონკრეტულ შენიშნებზე საუბრობენ სალარის ოპერატორებიც. ამ ფულსაც ხო 2012 წლის კუპიურას ხო, მაგალითად 10 ლარიანს ხო? ტონი უფრო აქვს ყალბისკენ ახლოს ვიდრე თქვათ 2008 წლის. ხოლო ვიმეორებ, ძველ ფულებს, რომელიც უფრო ადრე იყო, ო ისინი იმათ უფრო ისეთი ფერები ჰქონდათ, მკვეთრი, რომელიც ძნელი დასასმელი არის, როგორც ჩანს ყალბი ფულადი ნიშნების მომჭრელებისათვის რა. 2012 წლის ფულის ნიშნები ხარისხით 2008 წლისას რომ არ გავს და სერიოზულ რისკებს შეიცავს, ამას მამუკახუციშვილი ეროვნული ბანკის პრეზიდენტის თანამდებობრივ გულგრილობას აბრალებს. ექსპერტი განმარტავს, რომ ლარის მბეჭდავი ფრანგული კომპანია შარლ ობერტური გერმანული კონტრაქტორის სწორედ გიორგი ქადაგიძემ ჩაანაცვლა. დაბალი ხარისხის კუპიურები კი დაკვეთის შესაბამისად დამზადდა, რამაც ექსპერტის აზრით კორუფციული გარიგების ეჭვი გააჩინა. ოფიციალური მიმართვა მაქვს დადგეს ეროვნული ბანკის პრეზიდენტის იმპიჩმენტის საკითხი. ეს საკითხი არის ქვეყნისთვის პრიორიტეტული, რადგან შეიძლება სერიოზული ზარალი მიადგეს ქვეყანას. ბრალდებას ბრალდებითვე პასუხობენ ეროვნულ ბანკში. უწყებიდან წლების წინ გათავისუფლებული ხუციშვილის კრიტიკა ბანკის ადმინისტრაციამ ანგარიშსწორების მცდელობას ჩათვალა. კუპიურების დაცულობის მხრივ კი განმარტავენ, რომ საფინანსო ბაზარი ისეთი უსაფრთხო, როგორც დღეს არის, არასდროს ყოფილა. ჩვენ შევიძინეთ სპეციალური დანადგარები, რომლებიც უკვე ადამიანის თვალით და ხელით კი არა, არამედ სპეციალური, ასე ვთქვათ, სენსორებით, მოწყობილობებით უზრუნველყოფენ დასაშვებ ნორმებზე მეტი გადაცდომის, ასე ვთქვათ, გამოვლენას. ფულადი ნიშნების ექსპერტის მიერ პარლამენტის საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში გაგზავნილი მასალების მიუხედავად საკანონმდებლო ორგანოში პასუხი ჯერ არ აქვთ. შესაბამისად უცნობი რჩება, გახდება თუ არა ლარის კუპიურების ხარისხი ეროვნული ბანკის პრეზიდენტის იმპიჩმენტის საფუძველი.